სწავლებელი ინგა ბეშკენაძე. Და წარმოგიდგენთ კომპლექსურ დავალებას ჩემი საოცნებო გასართობი პარკი, რომელიც განვახორციელე მეოთხე კლასში, სადაც ით ირიცხება ხუთი მოსწავლე მხოლოდ და აქედან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე არ აქვს. Ძირითადი რესურსები გვაქვს წარმოდგენილი, მაქვს წარმოდგენილი ჯაფარიძე წილოსანის მეოთხე კლასის სახელმძღვანელო და ლინკები ბმულები ჩაშენებული, რაც დაგვეხმარა აქტივობების შესრულებაში და საბოლოოდ პროდუქტის შექმნის პროცესშიც. Сам მიმართულება გეომეტრია, სამიზნეცნება გეომეტრიული ობიექტები, რაც შეეხება საკის საკითხს, გეომეტრიული ობიექტები, სივრცული ფიგურები, კუბი, მართკუთხა, პარალელეპიპედი, პირამიდა და სფერო, სივრცული ფიგურის ელემენტები, წვერო, წიბო და წახნაგი. Საკვანძო შეკითხვა: რამდენად მნიშვნელოვანია გეომეტრიული ობიექტების ცოდნა ყოველდღიურ ცხოვრებაში? Როგორ გამოიყენეთ სივრცული ფიგურები გასართობი პარკის დაგეგმარებისას? Და რა საერთოდ არა განმასხვავებელი ნიშანთვისებები გააჩნია თქვენ მიერ გამოყენებულ სივრცულ ფიგურებს? Შეფასების კრიტერიუმებს რაც შეეხება, მოსწავლემ უნდა შეძლოს მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ გარშემო და გარემომცველ ბუნებაში არსებულ უამრავ საგანს გეომეტრიული ფიგურების ფორმა აქვს. Გეომეტრიული ფიგურების ერთმანეთისგან გარჩევა ნიშანთვისებების მიხედვით და გეომეტრიული მოდელების შესაქმნელად საჭირო ფიგურების თვისებების ცოდნა. ახლა რაც შეეხება დავალების პირობას. დაუშვათ, შენ სახლთან ახლოს არ არის მოედანი, სასრიალო, საქანელები, მაგრამ არის მართკუთხედის ფორმის ნაკვეთი, სადაც შეიძლება ეს ყველაფერი გაკეთდეს. შენ და შენს მეგობრებს გევალებათ მოიფიქროთ და დაგეგმოთ, როგორი სათამაშო და გასართობი ადგილი გინდათ მოეწყოთ თქვენ სახლთან ახლოს. შენი დავალება: წარმოადგინო გასართობი პარკი მაკეტის საშუალებით ან ციფრული რესურსის, სწავლობ თამაშის გამოყენებით. Парკში უნდა იყოს ეშმაკის ბორბალი, კარავი ცირკის წარმოდგენებისთვის, რომელსაც ექნება პირამიდის ფორმა, მართკუთხა პარალელეპიპედის ფორმის ჯიხურები და ასევე შეგიძლია დაამატოთ სხვა ფორმის ფიგურის ობიექტები ან გასართობი ადგილი. პრეზენტაციისას ნაშრომში ხაზგასმის წარმოაჩინე: ჩვენ გარშემო და გარემომცველ ბუნებაში არსებულ უამრავ საგანს გეომეტრიული ფიგურების ფორმა აქვს. Რომელი გეომეტრიული ფიგურები გამოიყენეთ მოცემული დავალების შესასრულებლად? Რა საერთო და რა განმასხვავებელი ნიშანთვისებები გააჩნიათ თქვენ მიერ გამოყენებულ ფიგურებს? Როგორ და რაში გვეხმარება გეომეტრიული ფიგურათა თვისებების ცოდნა? ახლა უკვე გადავდივართ დავალებას მუშაობის პროცესზე, პირველ ეტაპზე, რაც კომპლექსური დავალების პირობა გავაცანი პირველ რიგში და მეორე ეტაპზე უკვე მოვახდინე წინარე ცოდნის გააქტიურება. Კითხვა პასუხის რეჟიმში მოსწავლემა დაასახელებს წელი გეომეტრიული ფიგურა, ან კიდევ რა შეიძლება ბუნებაში იყოს წელი გეომეტრიული ფიგურის ფორმის ობიექტები და შემდეგ გამოცანების საშუალებით გამოიჩინოს სივრცული ფიგურები და აღნიშნოს, თუ რით განსხვავდება წელი გეომეტრიული ფიგურები სივრცული გეომეტრიული ფიგურებისგან. აი აქ მაგ წარმოდგენილი ის გამოცანები მინიშნებების საფუძველზე მოსწავლეები ამოიცნობდნენ სივრცულ ფიგურებს. ეს პროექტორით გავაშუქეთ კლასში და შემდეგ ჯერ პასუხობდნენ და შემდეგ უჩვენებდი სივრცულ ფიგურებს და ამოწმენდნენ თავიანთ პასუხებს. აი აქაც მაქვს დანარჩენი სივრცულ ფიგურები გამოცანების მიხედვით. მეორე აქტივობა ასეთი იყო, რომ შევსოთ კროსვორდი. წარმოდგენილი იყო სივრცული ფიგურები, უნდა ამოეცნოთ და სახელები ჩაეწერათ შესაბამის უჯრებში. მესამე აქტივობა: დააკავშირეთ ფიგურები. აი აქ ჩვენ ირგვლივ არსებული საგნები უნდა დაეკავშირებინათ სივრცულ ფიგურებთან. აქტივობა მეოთხე: რომ სატრუბი მილებისა და ცხელიწეპოს საშუალებით უკვე ააგეს სივრცული ფიგურის მოდელები და აქ უნდა აღნიშნო, რომ დიდი ინტერესით შეაებნენ, რადგან კეთების სწავლება მართლა ძალიან მოწონს და სახალისოა თითეული მოსწავლისათვის. შემდეგი აქტივობა ასე მდგომარეობდა, რომ გავაკეთე კუბის ფორმის კამათელი, რა თქმა უნდა, შიგნით ჩამალული მქონდა სივრცული ფიგურები გაგორების შემთხვევაში, აი ზევით რაც აღმოჩნდებოდა, ამოიღებდა მოსწავლე სივრცულ ფიგურას, ამოიცნობდნენ და შესაბამისად ცხრილში უნდა გადაეტანათ. ელემენტები უნდა შეებსო, თუ რამდენი წიბო, წახნაგი და წვერო ქონდა აღნიშნულ ფიგურას, სივრცულ ფიგურას. შემდეგი აქტივობა ასეთი იყო, რომ წარმოდგენი შლილებით, მანამდე გეოგრაფიაში მუშაობდით მოსწავლეებთან ერთად, ანუ შლილებზე წარმოდგენა ჰქონდათ და ლინკების საშუალებით უკვე ძაფების დახმარებით დააწყეს სივრცული ფიგურის მოდელები და აგერ მცირე ვიდეოები მაქვს ჩაშენებული და მე მგონი
ჩანს ყველაფერი. ჩანს. უკვე პრობლემის გადავედით. პრობლემის გადაჭრის უნარი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი უნარად არის მიჩნეული და რომლის განვითარებასაც მუდმივად უნდა მივაქციოთ ყურადღება სწავლა-სწავლების პროცესში. აუცილებელია მოსწავლემ იცოდეს, როგორ დაიწყოს მუშაობა ფიქრი პრობლემაზე. ამის ჩანს მოცემული მაქვს მათემატიკოს ჯორჯ პოლიამ ჩამოაყალიბა ალგორითმი ნაბიჯები, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დაცული პრობლემაზე მუშაობის დროს და თავარია მოსწავლემ გაანალიზოს პრობლემის საკითხი, შემდეგ შეიმუშაოს გეგმა და გეგმის მიხედვით წარმართოს სამუშაოები და თვითონ კითხვებიც ისე მაქვს მიმართული, რომ ეს ყველაფერი მოხდეს სრულყოფილად. ანუ აქ უკვე წარმოდგენილი მაქვს მოსწავლის პირველი ნამუშევარი, რომელიც მაკეტით წარმოადგინა და აქ აღნიშნული არის, ანუ მოცემული გვაქვს მართკუთხა პარალელები, ბედის ფორმის ჯიხური, ასევე პირამიდის ფორმის კარავი, მეშმაკის ბორბალი და რაღაცა ობიექტები კიდევ აქვს დამატებული. უკვე აქ აღწერა შემიძლია წარმოგიდგინოთ, მოსავლე კარგად გაერკვა პრობლემის არში, თუ როგორ უნდა გამოეყენებინა სივრცული ფიგურების თვისებების ცოდნა გასართობი პარკის დაგეგმარებისას, მან მოამზადა სასურველი მაკეტი სივრცული ფიგურის გამოყენებით, რის შემდეგაც გაასიტყვა საკუთარი ნაშრომი და თუ რა ნაბიჯები გადადგა სამუშაოს შესასრულებლად. ნაშრომის წარდგენისას დაასახელა გასართობ პარკში მდებარე სხვადასხვა გეომეტრიული ფორმის ობიექტები და ისაუბრა თუ რატომ იყო საჭირო გეომეტრიის ცოდნა. ერთმანეთისაგან განასხვავა პირამიდის ფორმის კარავი და მართკუთხა პარალელეპიპედის ფორმის ჯიხური. ისაუბრა მათ გვერდით წახნაგებზე, წვეროებსა და წიგუებზე. მოსწავლემ ხაზგასმით აღნიშნა, რომ ის თუ რას გააუმჯობესებდა დავალებაზე მუშაობას ახლა რომ იწყებდეს. ჩემი არ გაცემული კავშირი, შენ კარგად გავს გაანალიზებული დავალების პირობა, ზუსტად გავს გააზრებული დავალების თემა და მიზანი. შენ მიერ წარმოდგენილ მაკეტში განმოცემულია სივრცული ფორმის გასართობი ობიექტები. მათი აღწერისა და შედარებისთვის კარგად გავს გამოყენებული სივრცული ფიგურის თვისობრივი და რაოდენობრივი ცოდნა. აღწერილი გავს დავალების შესრულების პროცესში წამოჭრილი სირთულეები და დასახული გაუმჯობესების გზები. შენი პრეზენტაციისას ნაცვლად ჩანდა შემოქმედებითობა და პროდუქტიულობა. აი ეს უკვე, რადგან არჩევანის საშუალება მივეცი პროდუქტის შესაქმნელად მოსწავლეებს, ერთ-ერთი მოსწავლის ნამუშევარი უკვე ციფრული რესურსის სწავლულ თამაშის გამოყენებით შეასრულა და აქაც არის ის მოთხოვნები: მართკუთხა პარალელეპიპედის ფორმის ჯიხური, პირამიდის ფორმის კარავი და მეშმაკის ბორბალი. აღწერილობა: მოსწავლემ კარგად გაიგო კომპლექსური დავალების პირობა, რის საფუძველზე ციფრული რესურსის სწავლულ თამაშის გამოყენებით დაამზადა მისთვის სასრული პროდუქტი, საოცნებო გასართობი პარკი. ამის შემდეგ გაასიტყვა საკუთარი ნაშრომი. ნაშრომის წარდგენისას დაასახელა გასართობ პარკში მდებარე რამდენიმე გეომეტრიული ფორმის ობიექტი, თუმცა გაუჭირდა ამ გეომეტრიული ფორმის ობიექტების შემადგენელი ელემენტების დასახელება. ერთმანეთისაგან განასხვავა პირამიდის ფორმის კარავი და მართკუთხა პარალელეპიპედის ფორმის ჯიხური. მასავების მითითების თანხმად კი ისაუბრა მათ გვერდით წახნაგებზე, წვეროებსა და წიბოებზე. შესაბამისად, ჩემი კომენტარი: კარგად გავს გაგებული დავალების პირობა, შენ მე წარმოდგენილი ელექტრონულ რესურსში გადმოცემულია სივრცული ფორმის გასართობი ობიექტები, მათი აღწერისას ნაწილობრივ გავს გამოყენებული სივრცული ფიგურების თვისობრივი და რაოდენობრივი ცოდნა. შენი ერთ შექმნილ პროდუქტში ნათლად ჩანდა შემოქმედებითობა და პროდუქტიულობა. ახლა უკვე ჩემი განხორციელებული კომპლექსური დავალების და მოსწავლეთა მიერ შექმნილი პროდუქტის საფუძველზე მცირე დასკვნა შემიძლია წაგიკითხოთ. კომპლექსური დავალება ესე დავგეგმე, რომ მოსწავლეს არ გასჭირებოდა ცოდნის სამივე: დეკლარატიური, პროცედურული და პირობისეული კატეგორიის ორგანიზება. სხვადასხვა ტიპის დავალების შესრულებისას მოსწავლეებმა განიმტკიცეს ცოდნა იმის შესახებ, რომ ჩვენს გარემომცველ ბუნებაში არსებულ უამრავ საგანს გეომეტრიული ფიგურების ფორმა აქვს. იმჩნევს იმის შესახებ, რომ ისინი განსხვავდებიან ნიშანთვისებების მიხედვით. გააცნობიერეს, რომ აუცილებელი და მნიშვნელოვანია ფიგურის ელემენტების ცოდნა სივრცული ფიგურების მოდელების შექმნისას.
მინდა აღნიშნო, რომ ჩემი ერთ-ერთი აქტივობა და გამოყენებული რესურსებმა გაკვეთილზე ნაკლებად ჩართული მოსწავლეებს კი დააინტერესა. დიდად მოელოდნენ საბოლოო პროდუქტის შექმნას. განვლილი აქტივობებით მიღებული ცოდნა ეფექტურად გამოიყენეს მაკეტის შექმნის პროცესში, თუმცა რამდენიმე მოსწავლეს გაუჭირდა გეომეტრიული ფორმის ობიექტების შემადგენელი ელემენტების დასახელება. ვფიქრობ, რომ მიმაღწია დასახულ მიზანს, რადგან კომპლექსური დავალების შექმნის პროცესში მოსწავლემმა გამოავლინეს მაღალი ჩართულობა, შემოქმედებითობა და თანამშრომლობითი უნარი. მადლობთ ყურადღებისთვის. დიდი მადლობა, გავაწერე ინგა, ძალიან საინტერესო იყო მეოთხე კლასი დაწყებითი საფეხური ყოველთვის.